მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. დღის სამი არკანი, ვნახოთაბა, რა ინფორმაცია აქვს ტაროს, ოქროს ტაროს, თქვენთვის დღის ინფორმაცია, დღის პროგნოზი. ვნახოთ, რას გთავაზობთ, რა ინფორმაციას ფლობს და რისი თქმა უნდა თქვენთვის გამაფრთხილებელი, რაზედაც უნდა იყოს ფრთხილად, რაც უნდა გაითვალისწინოთ. ვნახოთ აბა, რისი თქმა უნდა ტაროს თქვენთვის დღის სამი არკანი. თქვენი ჩანაფიქრი, დღის ჩანაფიქრი, სიტუაცია, ურთიერთობა ადამიანებთან, ჯანმრთელობის საკითხი თუნდაც. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ტარო დღევანდელ დღეს. აი ესე გამოიყურება და აქედან ამოვიღებთ ჩვენ რომელიმე არკანს. აი დაუშვათ, აქედან ამოვიღოთ ერთი. დღის სამი არკანი, რისი თქმა უნდა ტაროს თქვენთვის გამაფრთხილებელი, რაც უნდა გაითვალისწინოთ. აი ეს დანარჩენი ავიღოთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. მოკლედ რომ გითხრათ, ეს არკანები რასაც ნიშნავს, ცალკე აღებული. ეს არის მაგალითად ჩანაფიქრის შესრულება, მაგრამ არც ისე მალე, რაღაცა დროის მერე, რაღაცა დრო უნდა გავიდეს და მერე შესრულდება. რაც შეეხება ჯანმრთელობას, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით საჭიროა მკურნალობა. სიტუაციის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ სიტუაციურად, სიტუაცია რომელიც საჭიროებს დიპლომატიას, გაწონასწორებულობას და აგრეთვე უფრო მეტი სიყვარული დათმობა მიტევება. მეორე არკანი, ეს არის უფრო ასე ვთქვათ, მსუბუქი ნეგატივია ამ არკანზე, მსუბუქი კონფლიქტი, როცა ადამიანები ყველა ცდილობს, ყველა მხარე ცდილობს რაღაც თავის მხარეს, თავისი გაიტანოს, თავისი აზრი გაიტანოს, თავისი სიტყვა გაიტანოს და თვითონ გაიმარჯვოს. ეს არის სრულიად უსაფუძვლო და უაზრო კამათი და კონფლიქტი, რომელიც საჭიროებს დიპლომატიურ დიალოგს. დიალოგს და აი ეს დიალოგი ყველაფერს დაალაგებს. საერთოდ დიალოგი, აი ესეთი ცივილიზებული დიალოგი ყველაფერს აწესრიგებს და პრობლემებს აგვარებს ძალიან კარგად. რაც შეეხება მესამე არკანს, მესამე არკანი ეს მოიაზრება რაღაცა წარსულთან, მოგონებებთან, თითქოს რაღაცა გადადის წარსულში, თითქოს რაღაცა დასასრულია, თითქოს პიროვნება გადის თქვენგან, ან სიტუაცია გადის თქვენგან, რაღაც რაც დაკავშირებულია, აგრეთვე ეს არკანი დაკავშირებულია კარგ მშვენიერ მოგონებებთან. და ვნახოთ აბა, შევხედოთ ახლა ცალკეულ არკანებს და განვავრცოთ ეს ინფორმაციები. რაც შეეხება პირველ არკანს, რომელიც აი აქ ჩანს მიზნის მიღწევა, მაგრამ არც ისე მალე. რაღაც სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაცოცხლებას, რეაბილიტაციას, რეანიმაციას, თუ ჯანმრთელობის მიხედვით განვიხილავთ, მკურნალობას საჭიროებს ეს ადამიანი. ვნახოთ აბა მეორე არკანი. რა სიტყვის ღვთის ფარველობა დაკავშირებულია ურთიერთობასთან, ორი ადამიანის ურთიერთობასთან. ესე იგი, ვისაც აინტერესებს დღევანდელი დღე, რომელიც უკავშირდება ჩაფიქრებულ პიროვნებას, ჩანს აქ თქვენი ურთიერთობა, რომელიც ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფება. და ეს ურთიერთობა რაღაცნაირად ჩანს აქ დისტანციურად, შეიძლება ინფორმაციული კავშირებია თქვენ შორის, დროებით დაშორებულები ხართ. და ვნახოთ აბა, რა ხდება.
პიროვნება მამაკაცი, მამაკაცი რომელიც გაგვერდებათ, რომელიც არის საკმაოდ ძლიერი, საკმაოდ შემდგარი პიროვნება, არის ქარიზმატული, არის ჩარმიანი, თავისუფლად შეიძლება ქალბატონს შეუყვარდეს ეს მამაკაცი, არის ძლიერი მამაკაცი და აგრეთვე ბუნებით მოღალატე ადამიანი, ბუნებით მოღალატე. არის მაგიური, რაღაც ძალიან ისეთი, როგორც გითხარით, ქარიზმატული. Da adulat შეიძლება შეუყვარდეს მამაკაცი ეს პიროვნება. Მამაკაცი რომელიც სულ მცირედი რაღაც რომ დაინახოს უარყოფითი ქალში შეიძლება რადიკალურად 180 გრადუსით შეტრიალდეს და სხვისკენ წავიდეს სხვა ქალბატონისკენ. Მოკლედ არ არის სანდო ეს მამაკაცი, თუმცა მასთან ურთიერთობა არის ძალიან კომფორტული, ძალიან და ძალიან როგორ გითხრათ, სასიამოვნო, სასიამოვნო ბედნიერ წუთებს ჩუქნის აი ეს მამაკაცი ქალბატონს. ნახოთ შემდეგი აი ეს კონფლიქტური სიტუაცია რო ჩანს, დღის კონფლიქტური სიტუაცია როგორ ჩანს. კონფლიქტური სიტუაცია. აქ ჩანს თქვენი, მე მგონი ეს უფრო რაღაცა პირად ურთიერთობას ეხება, იმიტომ რომ აქაც ჩანს ქალბატონი ფინანსურად ძლიერი, მაგრამ პირად საკითხებში ცოტა არ იყოს დაფიქრებული, დასევდიანებული, რომ არ უმართლებს, აი რაღაც ესე. მის ცხოვრებაში მამაკაცი არის ეგრეთ წოდებული მოსიარულე პრობლემა, რომელიც უქმნის ამ ქალბატონს აი რაღაც ესეთ არასასურველ რაღაც წუთებს, მომენტებს, თუმცა რა თქმა უნდა მათ შორის იყო ბედნიერი წუთები, ბედნიერი დღეები, ბედნიერი მომენტები, მაგრამ საერთოდ ზოგადად ეს პიროვნება არის ნეგატიური პიროვნება მომენტებში, რაღაც აი ისე უფრო მეტად, რაღაც თითქოს თავის თავზე დიდი წარმოდგენა, ამპარტავანი, თითქოს მას ყველაფერი შეუძლია, ზევიდან ყურება უყვარს, რაღაც აი ესეთი არასასურველი პიროვნება, რომელსაც მაგალითად არ უსურებდი ქალბატონს, რომ ასეთ პიროვნებასთან ჰქონდეს ურთიერთობა. მესამე, რომელიც მოიაზრება თითქოს რაღაცა სიტუაცია, რაღაცა ურთიერთობა, რაღაცა ამბავი გადადის წარსულში და არის ამაზე უბრალოდ საუბარი, რაღაც გულის წყვეტა და ნახოთ აბა ამასთან დაკავშირებით რა ჩანს. აჰა, კი ბატონო, სიღარიბე განებებთ თავს, ანუ ფინანსური რაღაც გამოფიტვა გადადის წარსულში, თქვენი უკმაყოფილებაც შეიცვლება კმაყოფილებით, აი ნახეთ, თქვენი უკმაყოფილება შეიცვლება მატერიალური კმაყოფილებით, არ არის გამორიცხული რომ იყოს რაღაც საბედნიერო სუფრა და ნახოთ აბა თუ არის ამისი მიზეზი, რომ საბედნიერო სუფრა იყოს თქვენს ცხოვრებაში. შევხედოთ ეს, გამოვიტანოთ ცალკე და დანარჩენი ავიღოთ. თუ ეს მარტო ფინანსური კეთილდღეობა და მატერიალური კეთილდღეობა, აბა შევხედოთ. შევხედოთ აბა ეს მარტო მატერიალური კეთილდღეობა და კმაყოფილი ადამიანი ჩანს აი აქედან გამომდინარე, თუ ну сакоцило супра. Там находят დღის ინფორმაციაზე საუბრობთ და ეს არ არის მარტო ერთი დღის ინფორმაცია, როგორც ხედავთ, უფრო აი ამ დღევანდელი დღის გადასახედიდან კიდევ იქით იყურება მომავლისკენ. ნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებულია ეს კმაყოფილება ამ ადამიანის. ამ ადამიანის კმაყოფილება, ну რაღაცა თავდება თქვენ ცხოვრებაში. Da იწება ახალი პერიოდი, როცა სტაბილური ფინანსური რაღაც კმაყოფილება ჩანს. თუმცა ცვალებადი, ხან შემცირდება ეს ნაკადი, ხან ისევ მოიმატებს, მაგრამ სტაბილურობა და აი ამასთან ეს გართობთ, რაღაცნაირად გახალისებთ. არ არის გასაკვირი და არ მოსაოდნელია კიდევ ახალი შეხვედრა, ახალი ნაცნობობა თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ. ახალი ნაცნობობა და ეს შეიძლება დღევანდელ დღეს იყოს უკვე, აი ეს ნიშნები ამისი ჩანდეს. ნიშნები ჩანდეს ამისი, ნახოთ აბა. და ზოგადად საერთოდ აი ამ დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს მომავალს, როგორც ხედავთ, მარტო ერთი დღის ინფორმაცია არ არის ეს და ჩვენ ვიყურებით წინ, უფრო სწორად ტარო იყურება წინ. და ჩვენს გვაინტერესებს ნახოთ სამი არკანი.
სამი არკანი ერთი ანუ ეხლა მე მაინტერესებს მომავალი დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება იმედია როგორ ხედავს თქვენს მომავალს ნახოთ აი აქ ჩანს ესე იგი რაღაცა პრობლემებისგან ხართ დაცული, ვიღაცა გიცავთ, ძალიან სანდოთ, აი როგორ იცით, ვიღაცა მამაკაცია, ვიღაცა ძლიერი პიროვნება, რომელიც ზრუნავს თქვენს დაცვაზე, ყველანაირად, ყველა მიმართულებით. ბედის ბორბალი თქვენს მხარეს არის, ეს მშვენიერი ულამაზესი არკანია, ნახეთ რა სილამაზეა, შეხედეთ. ბედის ბორბალი, რომელიც თქვენ საკეთილდღეოდ ტრიალებს, ანგელოზები, ქერუბიმები, ქერუბინები, როსურად. აი ღვთისმადლი, რომელიც მოდის სამყაროდან, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს არის დროებითი. იმიტომ რომ საჭიროა თქვენს გაანძლიოთ ხელი. გესმით? ეს როგორც აი დამხმარე როგორც ერთჯერადი დამხმარე, რომ თქვენ მოძლიერდეთ და დანარჩენი უკვე თქვენ უნდა გააგრძელოთ. ამისი შანსი და ამის პერსპექტივა გაქვთ, რამდენადაც ბედის ბორბალიც თქვენს საკეთილდღეოდ ტრიალებს და ვიღაცა გიცავთ კიდევაც. ვიღაც მფარველი ყავთ თქვენ. და აი ამოვიდა კიდევაც ოთხიანის კვერთხები, დასტაბილურება, ჰარმონიზაცია. და კმაყოფილება თქვენი. ესე იგი შედგა პროგრამა ჩემოკარგებო. მშვენიერი პროგრამა შედგა თქვენთვის. დღის ინფორმაცია. სამი არკანის ინფორმაცია. ეს არის თქვენი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. და დაეგზამკვლევი ყოფილიყოს თქვენი. არამარტო ერთი დღის ინფორმაცია ეს. არამედ აი დღევანდელი დღის გადასახედიდან მომავალს როგორ ხედავს. მომავალს როგორ ხედავს ტარო. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ჩემო კარგო. ხო, და აი ეს კიდე ვიღაცა გიცავთ, ვიღაცა გვერდში გიდგათ. რაღაც სიტუაცია იქნება, რაღაცა სიტუაცია, რაღაცა ჩავარდნა, სადაც დაგეხმარებათ ეს ადამიანი. Ну ჩავარდნები ყველას გვაქვს, ხო? ბუნებრივია ეს, როცა ადამიანი ცხოვრობს, როცა რაღაცას აკეთებს, მას შეცდომაც მოსდის, მას ჩავარდნებიც აქვს, ხო? აი ამ ჩავარდნების დროს, ერთ-ერთი ჩავარდნის დროს, ვიღაცა გიდგათ გვერდით ძალიან მაგრად, ძალიან კარგად, მამაკაცის სახით. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, შემოკარგებო, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარსლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან, მე მხოლოდ შუამავალი ვიქნებ თქვენსა და ტაროს შორის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ეს ინფორმაცია ძალიან ძალიან ბევრ ადამიანზე რეზონირდეს და ასრულებული იყოს, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია ნამდვილად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და მომავალ შეხვედრამდე.